სოფლიოში უნიკალური ნარინჯისფერი ბრილიანტი 2 მილიონ 100.000 დოლარად გაიყიდა. ვაჭრობა ნიუ-იორკში კრისტის აუქციონზე გაიმართა. ძვირფასი ქვის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ ის ბუნებრივი და იშვიათი შეფერილობის ყველაზე დიდი ბრილიანტია და 3 კარატ სიწონის. აუქციონის მესვეურები ვაჭრობის შედეგად 700.000 დოლარიდან 1 მილიონ დოლარამდე მოგებას იმედოვნებდნენ. ნარინჯისფერი ბრილიანტი ბუნებაში იშვიათია. See it in low lighting.